მოგესალმებით, ეთერში გადაცემა ედიტ ორდური, ემისი წამყვანი კახაუღაძე გახლავართ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია პატა ვარდანაშვილი, მოლაშქრე, მოგზაური და კომპანია პატა ჯის დამფუძნებელი. მოგესალმებით ბატონო პატა, როგორ ბრძანდებით? კარგად, თავად როგორ გიქით? კარგად. აი, როგორი სეზონია წელს, რას იტყვით ახალს, რა შეიძლება შევთავაზოთ წელს ახალი ტურისტებს? აი, თქვენი სერვისიდან გამომდინარე, მოდი დავიწყოთ თქვენი სერვისით. ტურისტებს ყოველთვის შეგვიძლია რომ ახალი შევთავაზოთ. თავარი არის რომ ახალი მოინდომონ ტურისტებმა. წელს ძალიან ბევრი არის, განსაკუთრებით ბევრი არის დაცული ტერიტორიებზე. კაი ინფრასტრუქტურა, ახალი ბილიკები და შეგვიძლია რომ შევთავაზოთ დაცული ტერიტორიები, აგრეთვე შეგვიძლია შევთავაზოთ საქართველოს მთა. კი ბატონ, დაცული ტერიტორიები გასაგებია, დაცული ტერიტორიებზე ინფრასტრუქტურა მეტნაკლებად მოწესრიგებულია. რა მდგომარეობა დაცული ტერიტორიების გარეთ? როგორც ვიცი, თქვენ მუშაობთ გარემოს დაცვის სამინისტროში და აი ვთქვათ, იგეგმება რაიმე ახალი პროექტი აი ამ ბილიკების მოწესრიგებასთან დაკავშირებით, თუ აი რას იტყვით აი ამ მიმართულებით? თვითონ დაცული ტერიტორიებისში ბილიკები მომზადებული არის, სადაც ეხლა უკვე არის გზა, სადაც არ არის, ანუ აი თუშეთში და მაგალთიან რეგიონებში, იქაც როგორც გაიხნება გზა, ბილიკები მომზადებული იქნება და ტურისტებისთვის არის როგორც ბილიკები, ასევე თავშესაფრები ახლები და გამართულად იქნება მომზადებული. ძალიან კარგი. მე ვიცი გიორგი სულამანიძისგან, რომ გლაგოდეხის ტერიტორიაზე აშენდა საკმაოდ მაღალ დონეზე, ზღვის დონიდან, სადღაც 3000-მდეა მე მგონი, თუ არ ვცდები. შავი კლდეების ტბის მარშრუტზე. ტერიტორიაზე არის აშენებული თავშესაფარი. თავშესაფარი, რომელიც დაახლოებით 1 კვირის წინ მოვიდა. ეხლა რამდენი კაცია ხო არის თქვენ ანახი გაქვთ? ას რამდენი კაცია მართალი გითხრა? დაახლოებით 10-15. 15 ადამიანი მოთავსდება, ხო? ძალიან კარგი. კი ბატონო, ეხლა რა მაინტერესებს ბატონო პატა? აი თქვენ რა მიმართულებები გაქვთ დაგეგმილი უახლოეს პერიოდში? აი როგორ წარმართავთ თქვენს მუშაობას? რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი წელს? აი განსაკუთრებული აქცენტი გაქვთ გაკეთებული რომელიმე რეგიონზე, თუ ყველა რეგიონი თქვენთვის საინტერესოა წელს? წელს ჯერჯერ ვიტყველი რაც აქვს დაგეგმილი, ეს არის ხევსურული საღამო 26 ივნის, რომელიც კარავიჯი დაიწყო 2007 წელს და შემდეგ უკვე ჩვენ ვეთა გელადაურმა გავაგრძელეთ და ტრადიციულად 26 ივნისს ვატარებთ, რაც ხევსურული საღამო აღარ ქვია და ქვია ფისაჩუქარი ბარს. ჯერჯერობით პირველი რაზეც ეს ვთქვათ მუშაობთ და გეგმავთ არის ეს საღამო. ხოლო რაც შეეხება უკვე მომავალ გეგმებს, ძირითადად მაინც ლაშქრობები და ლაშქრობები გვიდა თის რეგიონში, როგორც არის ხევი, ხევსურეთი, თუშეთი, სვანეთი, რაჭა. დიახ. აქ გვაქვს ბევრი ახალი მარშრუტი, ბევრი მარშრუტი, რომელიც უკვე გამოცდილი არის და დიახ. ბევრი ტურისტი დადის და რა ვიცი, იმედია რომ წელსაც ბევრი სურველი იქნება. დიახ. ხევსურული საღამო 26 ივნისს იმართება ყოველთვის, ყოველწლიურად. ეს უკავშირდება თვითონ სეზონის გახსნას ხევსურეთის რეგიონში, ხო? აი ვთქვათ, პირიქითა ხევსურეთში. როდესაც რა იხსნება ვთქვათ, ეს უღელტეხილს რა ქვია? დათვის ჯვრის უღელტეხილი, ხო? აი ვთქვათ. გაიხსნა უკვე თუ თის საჩუქარი ბარს, ანუ უკვე მთაში იხსნება სეზონი. დათვის ჯვარსაც შეეხება, გახსნილი არის გზა, როგორც ხოლოდ მაღალი გამოლობის მანქანებისათვის. თუშეთში ჯერჯერობით არ არის, ნუ რამდენიმე ადამიანმა მოახერხა გადასვლა, თუმცა მაინც შეიძლება ითქვას, რომ ჯერჯერობით დაკეტილია. აი ზუსტად 26 ივნისი არის პერიოდი, როდესაც გზა უკვე ყველგან გახსნილი არის. შეუძლია მთის ხალხს რომ ჩამოვიდნენ ბარში. ჩვენ დევიზი ეს არის, რომ თუ დედა თბილისელები და დედაქალაქის ტურები ვერ მიდიან მთაში, მთა თავად მოდის მათთან და შეუძლიათ ჩამოვლენ ერთ პატარა კონცერტს, საჩუქარს მოუწყობენ დედაქალაქის სტუმრებს და მაცხოვრებლებს და თბილისელებსაც შეიძლება მთელი ზაფხულის განმავლობაში დაგეგმონ თავიანთი მოგზაურობა მთაში. და ეს საღამო, ანუ ეს ხევსურული საღამო ითვალისწინებს მხოლოდ სიმღერას, თუ კიდევ რაღაცა განსხვავებული მიმართულებებია? აი მაგალითად ეთნოგრაფიული თვალსაზრისით საინტერესო. კი, რა თქმა უნდა. აი რას მოიცავს? გამოფენები არის, ხალხური რეწვის ნიმუშები არის, ხევსურული ლუდი. დიახ. შეუძლიათ. საინტერესო.
და ეს ყოველ წელს უფრო და უფრო ფართოვდება და უკვე ძალიან უყვარს ხალხს ერთი პერიოდი ჩვენ გადავწყვიტეთ რომ უკვე აღარ ჩავატაროთ და თუმცა ხალხისგან ისეთი მოთხოვნა იყო რომ იძულებულები ხოხდით კი ბატონო ძალიან გწელები და ყოველ წელს სტუმარი ვართ მე აი ამ საღამოს და ძალიან მონაწილეც კი მახსოვს ის ლექსის განცდები რაც დაკავშირებული იყო ამ დღესთან და შემდგომ უკვე გაგრძელება ხო ეს თქვათ ძალიან ლამაზი და მშვენიერი. ეხლა რა მაინტერესებს ბატონ ბათ, აი ინტერესი რომელი ქვეყნიდან უფრო მეტია თქვათ საქართველოს მთის მონახულების კუთხით. ევროპის ქვეყნებს გულისხმობ მე ძირითადად აი საქართველოს მთა განსაკუთრებით აი კაც უკვე გააჩნია როგორი კუთხით განვიხილოთ. არის ჯიპტურები ეგრეთ წოდებული, რომლებიც განსაკუთრებით უყვარს ისრაელიდან ტურისტებს. არის ლაშქრობები, რომლებიც აქაც ებრაელები, პოლონელები და გერმანელები. ხო, ძირითადად ეს ქვეყნები არის ყველაზე მეტი, თუმცა ფრანგები, სხვა ევროპის ხალხიც ყოლია, მაგრამ ძირითადად მაინც აი ჩვენი მეზობელი აზერბაიჯანის მოსახლეობა რაზე ინტერესდება? უფრო კულტურულ ტურებზე თუ თუ ქონიათ შეხება თვითონ აზერბაიჯანს? აზერბაიჯანის სააგენტოებთან თანამშრომლობთ, მაგრამ მათი ძირითადი მოთხოვნა ეს არის ზღვის კურორტები და ბალნეოლოგიური კურორტები, როგორიც არის თქვა წყალდუბო, საირმე. გასაგები. ძირითადად და მათი რაღაც თი დაინტერესება ცოტა რთულდება. ნაკლებად ხო. მე ყოველ შემთხვევაში არც გამიგია რომ გასაგები. თქვენ გაქვთ ტურები სომხეთის ტერიტორიაზე არსებულ ქართულ ძეგლებზე. მე მაქვს ნანახი თქვენი ფოტო ნამუშევრები აი ამ მიმართულების და გაოცებული ვარ თქვენი ნამუშევრებიც მინდა გითხრათ რომ ძალიან საინტერესო ფოტო ნამუშევრები აქვს ბატას და რომელ ძეგლს გამოარჩიდით თქვენ სომხეთის ტერიტორიაზე ქართულ ძეგლს? იქ არის რამდენიმე ძეგლი, რომელიც ძალიან საინტერესოა. მოწოს ალავერდის ტაძარი. დიახ. ალავერდის ეს როგორ? სოფელი ალავერდი ხო? ქალაქი. ქალაქი. დიახ. ალავერდი სადაც არის ტაძარი. ულამაზეს ტაძარი არის, რომელიც საწუხაროდ გუმბათი აქვს ჩამოშლილი, მაგრამ გადაფარებული არის და არის ულამაზესი ფრესკები მოხატული. არის რამე შემორჩენილი ქართული არტეფაქტები? ქართული. ანუ წარწერა. არის წარწერები, არის საფლავები. ძალიან საინტერესო. ეს არის ერთ-ერთი ჩემი ყველაზე უსაყვარლესი ტაძარი. წარწერები თუ ბარელიეფური წარწერებია თუ ფრესკები ესეა? წარწერები. ბარელიეფური წარწერები თუ არის? ეს არის აი სხვა ძეგლზე ხო? რომელი ძეგლია? ქობაირიზე არის. დიახ. სადაც არაერთი ძალიან ბევრი ძალიან საინტერესო ქართული ეს ბარელიეფური ადგილობრივი მოსახლეობა როგორ ხდება იქაურ სხვათაშორის ძალიან ნორმალურად თუმცა ისინი არის ქართული ტურისტები რო ეს არის ქართული ეს მათი ეს არის სომხური დიახ მაგრამ ძალიან ნუ სტუმართ მოყარი ხალხი ძალიან ძალიან არა აქვს პრობლემა. არა, არის პრობლემა, პირიქით თუ დაკეტილი არის ტაძარი, მოვლენ კარგი. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მინდა რომ შეიცვალოს ზოგადად ჩვენი დამოკიდებულება. თქვათ რაღაც წინააღმდეგობები, თუმცა უკვე შეეშვიანენ თვითონაც რომ მეორე ტურისტი. ეს უკვე მნიშვნელოვანია, დიახ. ძალიან კარგად ხდებიან, ასე რომ აქ ხრი პრობლემა არ არის. გავიხსენებ კიდევ ერთ ლაშქრობას ჩვენს საერთო ლაშქრობას, ეს იყო ჰერეთში, ისტო საინგილოში. და რაღაცა ძალიან საინტერესო საფლავია ხო საინგილოში რაღაცა ფოტოებიც მახსოვს ჩვენ არის კახის ხო კახის სასაფლაოა ეს რომელიც რამდენიმე საუკუნოვანი შეგიძლია ესე ვთქვათ რო დაუყვე თავიდან ბოლომდე რამდენიმე საუკუნეს გაივლი და ამაქ არის რომელ პერიოდში ვინ იყო მართველი ზოგადად წარწერა ზოგადად არაბული ზოგან რუსული წარწერაც არის თუმცა სულ ყველგან არის ქართული და სულ ყველგან საფლავებზე ჯვრები არის გამოსახული. ეს სასაფლაო არის ჩემი აზრით იუნესკოს ძეგლის სტატუსიც კი უნდა. კი, იმიტომ რომ ფოტოები მართლაც დამბეჭდავია, მართლაც. და რომელი ადგილია ზუსტად როგორ ვიტყვი? თვითონ კახში შეგრძნეთ. კახში არის კახის სასაფლაოზე. დიახ, ქურმუხობა იმართება წელიწადში ორჯერ, ხო? გიორგობას. ესე იგი 6 მაისს და 23-ში. უფრო რაღაცა ჩვენ ვიყავით 6 მაისს მოგვიწია ყოფნა 23-შიც არის ხო იქ დღესასწაული? ერთნაირად აღნიშნავენ. ფოთა შორის აზერბაიჯანელი მოქალაქეებიც არიან ჩართული ამაში. კი, ადგილობრივებიც არიან როგორც ტაძარში, ასევე ტაძრის ქვემოთ იმართება
სპორტული შეჯიბრებები, ჭიდაობა, სადაც ქართველებთან ერთად აზერბაიჯანული მოსახლეობაც ღებულობს მონაწილეობას. Და რა მაინტერესებს ბოლოსკე მიდის ჩვენი გადაცემა, მე მაინტერესებს და შენგან ის ემოციები აღმიწერო, რაც დაკავშირებულია, ვთქვათ, ის ვთქვათ ზეციდან დანახულ საქართველოსთან, იმიტომ რომ შენ ვიცი ჩართული ხარ ამ პროექტში, შენ გადაღებული ფოტოები უკვე ვნახე მე, მაგალითად გურგენიანის ჩანჩქერი, რომელიც იყო ზეციდან. არა, აბა რომელია? ნინოს ხევის, აა უსახელოა? შრომის ხევის ჩანჩქერი არ არის ეს? მაგრამ სხვა. მაგრამ სხვა არის, სადაც ფეხი. საინტერესო. აი, როგორი იყო ეს მოგზაურობა და რით იყო გამორჩეული? როგორც ფოტოები და მივხვდი, მხოლოდ აღმოსავლეთ საქართველოს მხარე მოიარეთ, ხო? ციდან თუ როგორ? ზოგადად მე ძალიან მიყვარს. დიახ. ციდან. და რა პროექტია ზოგადად, ეს მაინტერესებს, დიახ. თუ როდის მე შანსი მაქვს, რომ ფრენში მოვხვდი, აუცილებლად დავჭდები ხოლმე და მივფრინა. ხშირად თავარ თუშეთში ნამყოფი. ხევში, ხევსურეთში ძალიან ბევრჯერ. ეხლა 5 ივნის სოფლიოს გარემოს დაცვის დღე იყო და ჩატარდა, ასე ვთქვათ, მედიატური და ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიაზე. დიახ, გაერო იყო მამის კურატორი, ხო, გაეროს ორგანიზაცია, თუ არ გარემოს. ხო. თან ერთად, სადაც გადაოფრინდით, მინისტრი იყო, ზუსტად მაშინ უნახეთ ის. დიახ. ხოხი აშენებული. კი, ის ფოტოც ვიცი, დიახ. და შემდეგ მედიატურის ხალხი ხი კიდევ იყო გადაფრენილები, ან შეფრიდნენ და ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე და მე ხვდა პატივი, რომ შევსულიყავი და გადავიღო ციდან. ისე მოვიხიბლე, რომ ფიქრობ დრონი ვიყიდო, რომ გასაგები. უკაცრადაც გადავიდა. კი, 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 ძალიან სამბეჭდავი იყო ის კახეთის მინდვრები, დინარე ალაზნის ხეობა. კი, უმაღლესი არის ეს მოხნული სხვადასხვა ფერის. დიახ. დამუშავებული მიწა, დიახ. წები რაღაცაა, ძალიან დიდი შთაბეჭდილება და დიახ. და მოკლედ ბოლოსკე რო გაიხსენოთ რომელიმე მოგზაურობა, რომელიც ასე ვთქვათ თქვენ ძალიან დაგამახსოვრდა და დღესაც არ გავიწყდებათ ეს ემოცია, ეს მაინტერესებს რა თქმენგან. ძალიან მეორე არის ესეთი. მათ შორის ერთ-ერთი. უნდა გავიხსენო. მინდა გავიხსენო დაახლოებით 3 წლის წინ თუშეთში აღმოვაჩინენ, თუშეთის ჭალებში რო თქვი. გზა, რომელსაც ადრე თუში მეცხვარეები იყენებდნენ გომეწრის ხეობაში გადასასვლელად. საგომეწრო გზა ესე იყო. რომელიც Google-დან, Google-ის სურათებით დაუგეგმე გზა და შევთავაზე კარავიჯის და ჩვენ კარავიჯისთან ერთად წავედით, ეს იყო ყველა დაუვიწყარი გომეწრის ხეობაში. ხო, ანუ აბანოს უღელტეხილიდან პირდაპირ გავაგრძელებთ გზა, იქ გავიარეთ ტბები, რომელიც ალპურ ზონაში მდებარეობს. ჩავედით გომეწრის ხეობაში, დავესწარით იქ გომეწრის ხეობაში ხიტანობის დოღს, რომელიც ერთ-ერთი თულესი დოღია პირდაპირ ალაზნის ხეობაში მდინარეობს ეს დოღი და ეს იყო ყველასთვის უდიდესი შთაბეჭდილება. შემდეგ გადავედით წოვათაში, გადავედით მე ნაყაიჩოს უღელტეხილით უკვე პირიქით ალაზნის ხეობაში და ეს ყველაზე დიდი და ყველაზე დამახსოვრებელი ის იყო ჩემთვის ეს მოგზაურობა, დიახ. დაახლოებით 10 დღე, ცოტა მეტი გაგრძელდა. ძალიან საინტერესო. ამინდები როგორი დაგემ თქვა? ამინდები აი არის ყოველთვის ლაშქრობის. არა, აქტიშტელობა მზი არის თუ წუთი არის, თავარი არის, რომ იყოს და რამდენად მნიშვნელობა და რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ ამინდს ლაშქრობის დროს? მე აი ამ ყველაზე ექსტრემალური ამინდში რომ სადმო ის ერთ-ერთ მას გავიხსენე ეპიზოდია. ეპიზოდს, როდესაც ჩვენ ჩავედით ფარსმაში და ფარსმის ძირს დავანაგდით და ნუ მოღრუბლული ამინდი იყო, აშკარად იწვიმებდა ხავე და ეს წვიმა წამოვიდა დაახლოებით 25-30 კაცი ვიყავით, აი ძალიან თავსხვა წვიმა ასე თქვია. ნუ ზოგიერთ კარავმა გაძლო, ზოგიერთ კარავში ჩავიდა წყალი. დილას რო გავიხვიძე, ნიუაში იყო ძალიან ბევრი ადამიანი შესული, გამევისაც წვიმა. დიახ. შეაფარეს ნიუას თავი. ნიუაში აფარეს თავი და დილას რო გავიხვიძეთ უკვე ყველამ რო გავშრით, ფარსმიდან ჩამოვიდნენ ფარსველები და თქვეს რომ
ყველა მანქანა დავტოვე თუ ღამე ღია ორო თუ წვიმა მოვიდო და ორო მანქანა შესულიყავ. წარმოიდგინე. ამათ მარიცოდნენ. მარიცოდით ჩვენ რა თქმა უნდა და ერთ. მათ შორის შენც იყავ. ხო, ნუ მე კაროში ვიყავ იმაში არ მომიწია. გასაგებია, ვინც დასვლდა კაროში ის. მაგრამ ის იყო ძალიან. მაგრამ თუ შევის ხასიათი მაინც განსაკუთრებით. ხო, ღია რო თუ თქვა წვიმა და მოვიდეო მანქანაში რატო არ შეაფარეთ. ძალიან ძალიან საინტერესო ისტორია. დიდი მადლობა ბატონო პაატა, ასეთი ძალიან საინტერესო თავგადასავლის გაზიარებისთვის ჩვენთვის. უღრმესი მადლობა პაატ. დიდი მადლობა. მობრძანებისთვის და იმოგზაურეთ თებში. გაიცანით ისეთი საოცარი ხალხი, როგორც ეხლა პაატამ გაგვაცნო, მოკლედ აი ეს თუშები ძალიან საინტერესო ადამიანები არიან, ისინი გულითადები არიან სტუმრის მიმართ და გისურვებთ ბედნიერ მოგზაურობებს საქართველოს მთებში და ბარში. დროებით. კარგი.